მოგესალმებით, მეგობრებო. ამ ვიდეოს წერ სპეციალურად ივერიელის ძალიან მაგარი გუნდისთვის, იმიტომ რომ ძალიან სწრაფად გააკეთეს აი ის, რასაც ახლა გაჩვენებთ. მოკლედ, და ეს არის მათთვის მადლობის გადახდის და ბოდიშის მოხდის, რომ ვაწუხებ და მადლობა, რომ ასე კარგად შეძოხდი. მოკლედ, ახლა ჩვენ უნდა შევიდეთ აი აქ და აი აქ ნახეთ და უნდა გავხსნათ ფანტასტიკური ნარკვევი, ძალიან მაგარი ნარკვევი, რომელსაც ქვია ილია ჭავჭავაძის მოწაფეობა და სტუდენტობა. აი აქ თუ შევალთ, ნახეთ, გარეკანი ეს არის და აი არის ტიტული და ანოტაცია, ბატონებო. აი ნახეთ რა სილამაზეა. ეს ყველაფერი გააკეთა ივერიელის ადამიანებმა და მადლობა მათ, რა თქმა უნდა. ნახეთ, აი ხო გესიამონათ არა. აი ნახეთ, აი დავიღოთ მე-13 თავი. მოკლედ, ძალიან მაგარი რამ. ხო, სურათები რამდენიმე ადგილას გადავაადგილეთ, იმიტომ რომ მოკლედ მინდოდათ, რომ დამთავრებულიყო აბზაცი და რაღაც არ ყოფილიყო გაყოფილი. მე მგონი ყველაფერი კარგათა. დღეს სულ ეს მინდოდა მეთქვა. დანარჩენ სხვა დროს ვისაუბრებთ. ახლა იმედი ამან ჩაიწერა.